Koris Rayonshi Mokhtari kidev erti chubis monatsileebi pulit ukve tsaakhalise. Sajaro mokheleebi, romlebits Meretis incidentshi aktivurobden, premiebit daajildoves. Etsi tsvebs is fakti, rom ivnisis bolos sakhelpaso danamatebi gatsemulia qvela im pirze, vins Meretis incidentshi monatsileobda. Atas-atasi lari miiges Goris munitsipalitetisa da gamgeobis tanamshomleba. Mat choris arian tavat Goris gamgebeli, tavisi moadgileebi da Meretis gamgebeli. Sakhelpaso danamatebit dasachukten samasholo samsakhulis tanamshomlebits, romlebits Meretshi sruli shemadgenlobit ყავდათ მობილიზებული. ჩვენი გადამღები ჯგუფის მიერ გამოთხოვილი საჯარო ინფორმაციის მიხედვით, ივნისში გორის მუნიციპალიტეტის თანამშრომელმა ლევან ბიძინაშვილმა, რომელიც ჩხუბის ერთ-ერთი ყველაზე აქტიური მონაწილე იყო, 1000 ლარი მიიღო. პრემია გადაეცა სოფელ დიცის ტერიტორიული ორგანოს რწმუნებულ ზურაბ ბოლაშვილსაც. არანაირი, ეს თქვენ აღარ ინფორმაცია. თქვენ როგორც გაწყვეტთ, მაგას ითქვით. ეს ინფორმაცია არის თქვენი. პრემიები მიიღეს ჩხუბში მონაწილე სხვა საჯარო მოხელეებმაც. სოფელ მერეთის გამგებელი ვასილ თევდორაშვილი ხელფასის 5 ოდენობით დაასაჩუქრეს. 5000 ლარი ალბათ შეგეშალა. რამდენი? 5000 ლარი. არა, მე სერიოზულად მეკითხე. ხო, მე სერიოზულად გეუბნები მე, რა გიწევს ხო ახლა მე? 5000 ლარი პრემია, რა დამსახურებით? რა დამსახურებით ის კი არა, არც ერთი კაპიკი არ ამიღია მე პრემია, მაგრამ ეს თქვენი პროვოკაცია, მე ის ყველაფერი. მაგისტვის გიხდია შეფურს. მაგისტვის გიხდია შეფურს, რადგან ეგეთი რაღაცები როილაპარაკ. პრემიებთან დაკავშირებით გორის მუნიციპალიტეტში კომენტარს არაკეთებენ. რა დამსახურებისთვის აიღეს პრემიები ბიძინაშვილმა ლევანმა, თევდორაშვილმა და თევდორაშვილმა ვასომ და ასევე ბოლაშვილმა არტურმა. ალო. კომენტარის გარეშე. აღნიშნული პირების გარდა პრემიები გორის მუნიციპალიტეტის გამგებელმა და მისმა სამივე მოადგილემ მიიღო. დანამატი ერგო სამაშველო სამსახურის ყველა თანამშრომელსაც.